სამომშვიდობის BMG-ის გუნდი წარმოგიდგენს საქმის კურს, რომელსაც ბეკა ბაციკაძე გაუძღვება. საქართველოს ეროვნულმა ბანკმა 60 მილიონი დოლარი გაყიდა საშუალო შეწოვილმა გაცვლითმა კურსმა კი 3.11 მიასები შეადგინეს 2021 წლის განმავლობაში ეროვნული ბანკის რიგით მეცხრე სავალუტო ინტერვენცია იყო ბოლო აუქციონისებმა 3 აგვისტოს გამართა არა დროსაც 30 მილიონი დოლარი გაყიდა ჯამურად 2021 წლის განმავლობაში ინტერვენციებით ეროვნულმა ბანკმა 322 მილიონ 900 000 დოლარი გაყიდა. პარტიებმა სახელმწიფო აუდიტის სამსახურს 2 აგვისტო 12 სექტემბრის პერიოდის დეკლარაციები წარუდგინეს. დოკუმენტების თანახმად აღნიშნულ დროში ყველაზე მეტი თანხა რეკლამებზე ქართულმა უცნებმა დახარჯა. დეკლარაციების მიხედვით პარტიამ Facebook ბუსტზე, სატელევიზიო და ონლაინ რეკლამაზე, ასევე ქვეყნის მასშტაბით 1000-მდე ბილბორდზე 5.3 მილიონი ლარი დახარჯა. დეკლარაციების თანახმად ოპოზიციური პარტიები ტელევიზიების მეშვეობით ძირითადად უფასო პოლიტიკური რეკლამებით სარგებლობენ, ხოლო ფასიანი სატელევიზიო რეკლამებისთვის კი ყველაზე დიდი თანხა ქართულმა უცნებამ გაიღო. 2013 წლიდან დღემდე დაფინანსებული 1806 პროექტი და 2.5 მილიარდი ლარის მოზიდული ინვესტიცია ასეთი მთავრობის ანგარიში, რაც დღეს მედიას პრემიერმა და ეკონომიკურმა გუნდმა წარუდგინა. ეს რიცხვები აწარმოეს საქართველოს სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს და სოფლის განვითარების სააგენტოს. პროგრამების ფარგლებში განხორციელებულ პროექტებს ეხება, როგორც პრეზენტაციაზე ითქვა. მაგალითად, სააგენტოს აწარმოეს საქართველოში პროგრამების ფარგლებში პროექტების 1 ლარი დაფინანსებას 15.7 ლარის ინვესტიცია მოაქვს. ჩვენ გვაქვს კიდევ უფრო მეტად ამბიციური გეგმები, მომდენო წლების განმავლობაში ჩვენ გვეგმავთ. მხოლოდ აწარმოეს საქართველოს ფარგლებში 2 მილიარდ 500 მილიონი ლარის ინვესტიციას, ანუ ჯამურად ეს იქნება მთავრობის და ბიზნესის ერთობლივი ინვესტიცია. რაც შეეხება სოფლის მეურნეობას, ძალიან ამბიციური გეგმები გვაქვს სამმართველობითაც. ჯამში 7 მილიარდი ლარის ინვესტიცია იგეგმება მომდენო წლების განმავლობაში. მინდა ვთქვა, რომ მომავალში ჩვენ გაცილებით მეტი ამბიციური გეგმა გვაქვს დაგეგმილი, ანუ ის, რაც 7 წლის განმავლობაში გაკეთდა, ჩვენ ახლა გვაქვს ამბიცია, რომ გადავაჭარბოთ 2 წელიწადში. ის 2.5 მილიარდი ლარი, რომელიც მხოლოდ ეკონომიკის სამინისტროს პროგრამების მიხედვით ჩაიდო, 2 წელიწადში გვინდა ახლა, რომ ამის ინვესტირება გაკეთდეს ჩვენს ეკონომიკაში. IBRD-მ და IFC-მ TBC უზბეკეთის წილი შეიძინეს. დღეს ტაშკენტში TBC ბანკის ჯგუფმა საერთაშორისო საფინანსო კორპორაციასთან და ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკთან პარტნიორობის ხელშეკრულებას მოაწერა ხელი. ხელშეკრულება TBC ბანკის ჯგუფის შილობილ კომპანია TBC უზბეკეთში IFC-ს და IBRD-ს წილობრივ მონაწილეობას ითვალისწინებს. ხელშეკრულების თანახმად 2021 წლის ბოლოსთვის TBC უზბეკეთში IBRD-ს და IFC-ს 20%-იანი წილის მფლობელები გახდებიან, ხოლო TBC ბანკის ჯგუფი 60%-იან წილს შეინარჩუნებს. პირველი შენატანის სახით თითოეული ინსტიტუტი TBC უზბეკეთში 9.4 მილიონ დოლარს განახორციელებს. IBRD და IFC-ს კაპიტალის მოცულობის ზრდას ყოველწლიურად 2024 წლამდე გააგრძელებენ. სამწუხარო რომ ზოგჯერ ინვესტორს მოთმინება ღალატობს, ასე ეხმაურება ნათია თურნავა ერთი თვის შემდეგ საქართველოსთან ნამახვან ჰესის კონტრაქტის მოშლის დაწყების შესახებ ენკას გადაწყვეტილებას. მისივე თქმით, ნამახვან ჰესის მსგავსი დიდ პროექტები სხვა ქვეყნებშიც აწყდებიან პრობლემებს და ამაში გასაკვირი არაფერია. BMG დღეს დაინტერესდა და გადაწყვიტა BMG, რომ კიდევ ერთი დიდი პროექტი ნესკრა სბედიც მოეკითხა. ამ ჰიდროელექტროსადგურის ძირითადი დეველოპერი და ინვესტორი კორეის წყლის რესურსების კორპორაცია K-Water-ია, რომელსაც 2015 წელს დაფუძნებულ ნესკრა ჰიდროში 11.9%-იანი წილი უჭირავს. დანარჩენი აქციების მფლობელები კი საპარტნიორო ფონდი არის. პროექტი სამშენებლო ფაზაზე, კერძოდ ჰესის ძირითად ინფრასტრუქტურის მშენებლობაზე ვერ მივიდა. რა აფერხებს ამ ეტაპზე ნესკრა ჰესის მშენებლობას, ამას დავით ჯავღონი არკვევდა და ახლა პირდაპირ ერთ შეკვირდება დავით საღამოშვიდობის. საღამოშვიდობისა, ნესკრა ჰესის ექსპლუატაციაში შესვლის ვადები არაერთხელ გადაიდო. ბოლო ინფორმაციით ეს 2025 წელს იგეგმებოდა, თუმცა თუ ასე გაგრძელდა, შესაძლოა ამ თარიღმაც გადაიწიოს, რადგან ჰესის მშენებლობა ჯერ არ დაწყებულა. ბოლოს ჭუბერის ხეობაში, სადაც ეს ჰესი უნდა აშენდეს, მხოლოდ საგზაო სამუშაოები მიმდინარეობდა. რატომ გაჭიანურდა პროექტი, ამ კითხვით დღეს ჩვენ ეკონომიკის მინისტრს მივმართეთ. ნათია თურნავამ გვითხრა, რომ კითხვები თავის მხრივ ინვესტორთა მთავრობასაც აქვს და პროექტის ვადების გაურკვევლობით თავადაც უკმაყოფილოა. ამასთან ეკონომიკის მინისტრი აცხადებს, რომ ხელისუფლება პროექტში მეტად ჩართულობისთვის მზად არის.
მართლაც უკმაყოფილოები ვარ, რომ პროექტი გაჭიანურ და აქ არც საპარტნიორო ფონდი არაფერ შუაში, ძირითადი სპონსორი, ანუ ინვესტორი ამ პროექტის არის თვითონ კორეული კომპანია. Da, dar წუნებულები ვართ, რომ ეს პროექტი წინ წავა, იმიტომ რომ ჩვენც მათ მიმართ გვაქვს გარკვეული კითხვები, რატო გაჭიანურდა ეს პროექტი, როდესაც ჩვენ ახლა უნდა ქონოდა უკვე ნენსგრა აშენებული. მზად ვართ სხვათა შორის, რომ სახელმწიფო უფრო მეტი მონაწილეობა მიიღოს გავს პროექტში. Ჩვენ დავრწმუნდით, თუნდაც ნამახვანის, ასე ვთქვათ, მაგალითზე, სხვა ჰიდროპროექტების მაგალითზე, რომ მსგავს პროექტებში სახელმწიფო უნდა მეტი მონაწილეობა მიიღოს, მეტი პასუხისმგებლობა აიღოს და მეტად იყოს წარმოდგენილი იმისთვის, რომ პასუხი გაეცეს იგივე მოსახლეობის კითხვებზე. ჩვენ კითხვით ნენსკრა ჰიდროსაც მიმართეთ და ამ დრომდე ველით პასუხებს თუ რა ეტაპზეა პროექტი, ასევე მიიღო თუ არა მას სრული დაფინანსება საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტებიდან და ზოგადად რა გახდა პროცესის გაჭიანურების მიზეზი. EBRD მიმდინარე წლის მარტში BMG-ს კითხვას უპასუხა, სადაც აღნიშნა, რომ ეს ინსტიტუტი კვლავ არის ამ პროექტის განხორციელების მხარდამჭერი, გაცემული რეკომენდაციების შესრულების პროცესი კი ისევ მიმდინარეობს. მიუხედავად ამისა, დაფინანსების ხელშეკრულება პროექტთან მიმართებით გაფორმებული არ იყო. ჩეხება პროექტის მახასიათებლებს, მისი საინვესტიციო ღირებულება 1 მილიარდი დოლარია, სიმძლავრე კი 280 მეგავატი, ჰესის სამშენებლო არეალი მდინარეების ნენსკრასა და ნაკრას ხეობებს მოიცავს. ეს არის ერთ-ერთი დიდი ჰიდროელექტროსადგურის პროექტი, რაც ხუდონისა და ნამახვან ჰესის შემდეგ ჩვენს ქვეყანას აქვს. ამ უკანასკნელი შესახებ კი თქვენ უკვე იცით, რომ ნამახვანის ინვესტორი ენკა მთავრობასთან გაფორმებული ხელშეკრულების შეწყვეტას აპირებს. ბექა, მადლობა. ეს დავით ჯალაღონე იყო ჩვენ ცხადია პერიოდოდ მოიკითხავთ ენერგო პროექტების ბეჭდვა მიმდინარეობას. ეკონომიკის სამინისტრო კი ახალ კანონპროექტზე მუშაობს, რომელიც ნებაყოფლობითი საპენსიო დანაზოგების შექმნის წახალისებას ისახავს მიზნად. კერძოდ, დაგროვებითი საპენსიო დანაზოგების მართვის პრაქტიკა უკვე არსებობს საქართველოში, როცა კომპანიები უშუალოდ მათი თანამშრომლების საპენსიო დანაზოგებს მართავენ, თუ ქვეყანაში კერძო დაგროვებითი საპენსიო სისტემა განვითარდება. ეს იმას ნიშნავს, რომ ბენეფიციარები საპენსიო ასაკის მიღწევის შემდეგ მიიღებენ როგორც სახელმწიფო საბაზისო პენსიას, ასევე სახელმწიფო დაგროვებითი პენსიას და მესამე სვეტის, ანუ კერძო დაგროვებით პენსიას. რა ცვლილებებს ამზადებს ამ მიმართულებით ეკონომიკის სამინისტრო და ზოგადად რამდენად ბევრია იმ ადამიანების რიცხვი, რომლებიც საკუთარ საპენსიო დანაზოგებს მართავენ დამსაქმებლებს და ამას ანდობენ დამსაქმებლებს? ელენე გოგბერაშვილი გვეტყვის უფრო მეტ დეტალს. ელენე, საღამომ შვიდობის. ბექა, პარლამენტის დღის წესრიგიდან გახდა ჩვენთვის ცნობილი, რომ მთავრობა კერძო დაგროვებითი საპენსიო სისტემის მხარდაჭერის მიზნით ახალი მარეგულირებელი ნორმების მიღებას გეგმავს, რისთვისაც შესაბამისი კანონპროექტი უკვე შემუშავებულია. მეტ დეტალზე დღეს ეკონომიკის სამინისტრო, რომელიც უშუალოდ ამუშავებს ამ ცვლილებებს ეროვნულ ბანკთან ერთად, დამატებით განმარტებებს არ აკეთებს, თუმცა მათ მიერ პარლამენტში წარდგენილი ინფორმაციის მიხედვით ირკვევა, რომ კერძო დაგროვებითი საპენსიო სისტემის რეფორმირების ვალდებულება საქართველომ ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმების ფარგლებშიც აიღო. ელენე, ზოგადად როგორ მუშაობს კერძო საპენსიო სქემა და ჩვენს ქვეყანას თუ აქვს მსგავსი გამოცდილება ახალი მარეგულირებელი ნორმების გარეშეც? ბექა, მაყურებლისთვის რომ უფრო გასაგები იყოს, რაზე ვსაუბრობთ, ავხსნით ზოგადად როგორია საქართველოში მოქმედი საპენსიო სისტემა. დღეს საქართველოს 1 მილიონზე მეტი მოქალაქე ნაწილობრივ სავალდებულო საპენსიო სისტემაშია ჩართული, რის შედეგადაც მათი ხელფასის 6% მთავრობის დაქვემდებარებაში არსებულ საპენსიო სააგენტოში ირიცხება. საერთაშორისო პრაქტიკის მიხედვით ამ სისტემაში დაგროვილ პენსიებს მეორე სვეტის პენსიები ეწოდება, რადგან პირველი სვეტის პენსიები ქვეყანაში დღეს მოქმედი ასაკობრივი პენსიაა. სოფლიოს არაერთ ქვეყანაში აპრობირებულია ასევე ეგრეთ წოდებული მესამე სვეტის პენსიებიც, რაც მოქალაქეთა ნებაყოფლობით საპენსიო დანაზოგებს და უშუალოდ დამსაქმებლების მიერ შეთავაზებულ საპენსიო ბენეფიტებს გულისხმობს. დღევანდელ ტენდენციებს თუ გადავხედავთ, საქართველოში მესამე სვეტის პენსიების გავრცელება არის ძალიან დაბალი. სტატისტიკა აჩვენებს, რომ მოსახლეობის 9%-ზე ნაკლები არის ჩართული ამ საფეხურის საპენსიო სისტემაში. მაყურებელი ახლა ხედავს ეკრანზე, რომ კერძო დაგროვებითი საპენსიო დანაზოგების მართვის ლიცენზია სულ 3 კომპანიას აქვს ჩვენს ქვეყანაში, მაგრამ 2 სადაზღვეო კომპანია, ლიცენზიის მესამე მფლობელი კი სახელმწიფო კომპანია საქაერო ნავიგაცია, რომელიც უშუალოდ თავისი თანამშრომლების საპენსიო დანაზოგებს მართავს. ეს ადამიანები, ანუ მესამე სვეტის პენსიის ბენეფიციარები, საპენსიო ასაკის მიღწევის შემდეგ მიიღებენ როგორც სახელმწიფო საბაზისო პენსიას, ასევე სახელმწიფო დაგროვებით პენსიას და მესამე სვეტის, ანუ კერძო დაგროვებით პენსიას. ინტერესო, როგორ აპირებს თავრობა კერძო საპენსიო სქემებში მონაწილეობისთვის მოქალაქეები? დაინტერესოს, ვიცით თუ არა უკვე რა წამახალისებელ მექანიზმებს შემოგვთავაზებს ახალი კანონი?
Beka ჯერ კანონპროექტი საჯარო არ არის და ამ ეტაპზე არც მისი ავტორი უწება საუბრობს დეტალებზე, თუმცა ჩვენ დღეს ჩავწერეთ გალთენ დაგარტის მართველი დირექტორი. გალთენ დაგარტი, როგორც საინვესტიციო ბანკი, დაინტერესებულია კერძო საპენსიო შენატანები მართოს და ამისთვის შესაბამისი ლიცენზიაც აიღოს. როგორც ოთარ შარიქაძე აცხადებს, აქტივების მართველი კომპანიის მაღალი კვალიფიკაცია და საგადასახადო შეღავათები, ეს ორი ძირითადი მიმართულებაა, რამაც კერძო საპენსიო სქემაში მოქალაქეთა ჩართულობა უნდა წაახალისოს. პირველი შეცდომა საგადასახადო შეღავათები, რომელიც უნდა შეეხოს ამ სქემასაც. სხვა მხრივ, უბრალოდ ამ სქემას უფრო მეტი ხარჯი ექნება საგადასახადო, ვიდრე თქვათ იგივე სახელმწიფო სქემას. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. წლების განმავლობაში ეს სქემა არსებობდა საქართველოში, თუმცა არ მუშაობდა, იქიდან გამომდინარე, რომ არ ქონდა არანაირი საგადასახადო შეღავათი. საგადასახადო კუთხეს მან დავაძა, რომ ბევრი ასპექტი შეიძლება განვიხილოთ, თუმცა ალბათ მთავარი არის, რომ არ უნდა იბეგრებოდა ეს ნაწილობრივ ეს შენატანები და ის თანხა, რაც თქვათ, პენსიაზე გასულმა ადამიანმა უნდა გაიტაროს, ალბათ ეს გათავისუფლებული უნდა იყოს გადასახადებიდან, რაც გარკვეული პრაქტიკაც არსებობს მსოფლიოში. სპეციალისტების ნაწილს ქვეყანაში კერძო საპენსიო სქემების განვითარება უფრო შორეულ პერსპექტივაში წარმოუდგენიათ. ამ თემასთან დაკავშირებით მეტ კვალიფიციურ აზრს მაყურებელს უკვე შემაჯამებელ საქმის კურსში შევთავაზებთ. მადლობა, ეს ელენე გოგბერაშვილი იყო და გამოშვების ბოლოს უნდა დაგიტოთ სიუჟეტი. 12%-იანი ეკონომიკური ზრდა რეგიონში უპრეცედენტოა, ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა განაცხადა. ის საქსტატის მიერ დღეს გამოქვეყნებულ მონაცემებს გამოეხმაურა, რომლის თანახმად აგვისტოში საქართველოს ეკონომიკა 10.3%-ით გაიზარდა, ხოლო 2021 წლის 8 თვეში ჯამურად ეკონომიკურმა ზრდამ 12% შეადგინა. რომელ სექტორებში გაიზარდეთ და სად იყო კლება, ასევე ეკონომისტების შეფასებები მოისმინა სალომე მეცხვარიშვილმა. აგვისტოში ეკონომიკა 10.3%-ით გაიზარდა. 8 თვეში კი საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდამ 12% შეადგინა. მთავრობას ოპტიმისტური მოლოდინები აქვს და წლის ბოლომდე ეკონომიკური ზრდის ორნიშნა მაჩვენებელს ველოდება. მინისტრი ამბობს, რომ მატება გვაქვს არა მხოლოდ 2020 წლის მაჩვენებელთან, არამედ მიმდინარე წლის 7 თვის მონაცემებით ეკონომიკური ზრდა პანდემიამდელ ნიშნულსაც აჭარბებს. ჩვენ ყველა წანამძღვარიც, ყველა წინაპირობა გვაქვს იმისთვის, რომ წელიწადით ორნიშნა ზრდით დავასრულოთ. ეს არის სამუშაო ადგილები, ეს არის იმ სიღარიბის დაძლევა, რომელიც მოიტანა პანდემიამ, და ეს არის რა თქმა უნდა ჩვენი ეროვნული ვალუტის სიმყარე. ზრდა არის საკმაოდ მაღალი, როგორც წინა წელთან შედარებით, ასევე 2019 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. ეს გვაძლევს საშუალებას ვთქვათ, რომ შარშანდელი ჩავარდა არა მარტო სრულად განულებული იქნება, არამედ ძალიან მაღალ პოზიტიურ ტრაექტორიას უბრუნდება. აგვისტოში ზრდა შეინიშნებოდა თითქმის ყველა სექტორში, მშენებლობისა და სამთო-მომპოვებელი საწარმოების გარდა. მშენებლობის სექტორში შემცირება დაფიქსირდა როგორც საცხოვრებელი და არასაცხოვრებელი შენობების მშენებლობის, ისე სამოქალაქო სამშენებლო სამუშაოების შესრულების მიმართულებით. კომპანია არსიში ამბობენ, რომ ერთი თვის მონაცემები მთლიან სურათს არ გვაძლევს და აგვისტოში მშენებლობის სექტორში შემცირება ორი მიზეზით აიხსნება. ერთ-ერთი მთავარი მიზეზი არის სეზონურობის მომენტი, აგვისტო არ არის ესეთი აქტიური თვე. მეორე მომენტი იქნებოდა ტრანსპორტის შეზღუდვა, რომელიც გარკვეული პერიოდი კომპანიებს ჭირდება ხოლმე, რომ გადაეწყოს და აეწყოს, თქვათ, თვითონ უზრუნველყოს ტრანსპორტი, თქვათ, შენობის უყანა ობიექტზე, და ეს ამისეთ ეს გარკვეულ შეფერხებას იწვევს ხოლმე. რაც შეეხება დარგებს, სადაც აგვისტოში ზრდა დაფიქსირდა, ერთ-ერთი ასეთი საბანკო სექტორია. მათთვის ძირითადი წყარო სესხების საპროცენტო განაკვეთები იყო. მატებაა ვაჭრობაში, სადაც უმეტესი წილი ნავთობის, სურსათისა და ფარმაცევტული პროდუქტების იმპორტზე მოდის. ნავთობი იმპორტიორთა კავშირში ამბობენ, რომ საწვავის იმპორტი და მოხმარება პანდემიის მიუხედავად იზრდება და ამის მიზეზი ეკონომიკის გააქტიურებაა. ის ფასები, რაც არის დღეს წარმოდგენილი, ეს არის რეკორდულად ისტორიულად ძალიან მაღალი ფასები. ხო, და მიუხედავად ამისა, ამის მიღმა მაინც იმპორტი და მოხმარება, ესე ვთქვათ, მაღალნიშნულზია, ის იზრდება. თუ ეკონომიკის ზრდა იმდინარე ეტაპზე ესეთი ტემპით გაგრძელდა, ხო, თუნდაც ესეთი მოცემულობა შენარჩუნდა, რა თქმა უნდა, ეს ნიშნავს იმას, რომ იმპორტი და მოხმარება მიუხედავად მაღალი ფასებისა, რა თქმა უნდა, მზარდი იქნება. აგვისტოში ზრდა დაფიქსირდა ექსპორტშიც. გასულ თვეში ღვინის ექსპორტმა 47%-ით მოიმატა, მინერალური წყლების კი 28%-ით. გაიზარდა სასტუმროებისა და რესტორნების სექტორიც, რადგან გასულ წელთან შედარებით ქვეყანაში მეტი ვიზიტორი შემოვიდა, თუმცა არსებული მაჩვენებლები 2019 წლის მონაცემებს ჯერ კიდევ მკვეთრად ჩამორჩება.